არსებული ვითარებიდან გამომდინარე და იმ დასკვნებიდან, რომელიც ატესტურებს, რომ ამ ოჯახის ყოველწუთიერი ხოფნა არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი და ხელისუფლება კანონმდებლობით ვალდებულია იზრუნოს ამ ოჯახზე, ან გადაიყვანოს დროებით ალტერნატიულ ფარჩში, ან თუნდაც სხვა ფარჩში, მხოლოდ და მხოლოდ დაპირებებია ამ 4 წლის განმავლობაში. ჩვენ ხელისუფლება ერთისდროს გეუბნება, რომ კანონი არ დაარღვიოთ, არ დაიკავოთ სახელმწიფო ტერიტორია და მიმართეთ მუნიციპალიტეტებს, მეოცნების ქალაქის შეფროვაში ვამბობ, და აგერ ადამიანი, რომელმაც არ დაარღვია კანონი და 4 წელი აი ამ საფრთხის ქვეშ ცხოვრობს, მის მიმართ არანაირი ყურადღება არ არსებობს დღემდე და ამიტომ მიმართავთ ხელისუფლებას, სანამ ეს ოჯახი ღმერთმა უკნას და ეკუპედურება დაატრიალდეს და მსგავსი კიდე არაერთი ოჯახია ზემო თემაჭარაში, საჭიროა რომ ხელისუფლება რეალურად მიუდგეს ამ პრობლემის მოგვარებით.